როგორ შეიძლება მოიძებნოს გზები იმისათვის, რომ მიგრანტების შესახებ სტერეოტიპები არ დამკვიდრდეს? როგორ მოუყვეთ ამბები მიგრანტების შესახებ? დღეს ამ პრობლემებზე ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტთან ერთად სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც მსჯელობდნენ. შეხვედრის მიზანი არის, რომ ვისაუბროთ მიგრაციისა და მიგრანტთა საკითხების გაშუქებასთან დაკავშირებით, როგორ უნდა გაშუქონ ჟურნალისტებმა ეთიკურად ეს საკითხები. ეს მნიშვნელოვანი არის საქართველოს კონტექსტში, იმიტომ რომ ძალადობრივი ультраконсерваტიული ჯგუფები მუდამ სწორედ ამ ნარატივებს იყენებენ, რომლებიც მიმართული არის მიგრანტების საწინააღმდეგოდ. ერთ-ერთი მიზანი იყო მიგრანტთა უფლებების შესახებ ცნობიერების ამაღლება. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ვითანამშრომლობთ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციასთან, მათ შორის ძალიან წარმატებულად ვითანამშრომლობთ TDI-სთან, რომელიც დაგვეხმარა ადგილობრივი მედიის ჩართულობით ისეთი საინფორმაციო მასალის შემუშავებაში, რაც იმედი გვაქვს, რომ გაზრდის მოსახლეობის ცნობიერებას, ამაღლებს მიგრანტთა უფლებების შესახებ. როგორც კონფერენციაზე წარმოდგენილი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ, საქართველოში მიგრანტები ყველაზე ხშირად საცხოვრებელი ფართის დაქირავებისას აწყდებიან პრობლემებს. კონფერენციაზე ითქვა, რომ სწორედ ასეთი და მრავალი სხვა პრობლემის გამოა აუცილებელი, რომ საზოგადოებამ ხშირად ისაუბროს ამაზე. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მიგრაციის პრობლემები და საკითხები შუქდებოდეს იმ ფონზე, როდესაც სულ უფრო და უფრო მნიშვნელოვანი გამოწვევა არის ჩვენს რეალობაში რასიზმი და ასე ვთქვათ დისკრიმინაცია ეთნიკური და ეროვნული ნიშნით. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და უფრო მეტად თუ მოხდება ამ საკითხების საზოგადოების ცნობიერების ამაღლება აღნიშნულ საკითხებზე, ვფიქრობ, რომ გაფართოვდება დისკუსია. დარის პანპრაშერი კონფერენციაზე მიგრანტთა თემს წარმოადგენდა. საქართველოში იგი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელია და ინდოელ სტუდენტებს ქართულ საზოგადოებასთან ინტეგრაციაში ეხმარება. ახლა მე რას მოვედი და რას უთხარი, რას ახლა ამწუთად ინდოელები პრობლემებს წინაშე არიან იმიგრანტები აქ, არის ესეთი, რომ აქ ცხოვრობენ, მიწები აქ და ვერ მიიღებენ ბინადრობები, მათ აქ პრობლემები. და მეორე პრობლემა აქ რას ინდოელი სტუდენტებია, ვინც უკვე ინდოეთში არიან და ვერ მოდიან, ვერ წამოდიან აქ, იმის გამო, რომ კრიზისი არ არის. იმისათვის, რომ საქართველოში ჩამოსულ მიგრანტებს ინტეგრაციის პრობლემა აღარ ჰქონდეთ, ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტი აპირებს, რომ კიდევ უფრო მასშტაბური საინფორმაციო კამპანია წამოიწყოს.